ხურჯის მექანიზაციისა და ტრანსპორტის სამსახურში დაცვის პოლიციის თანამშრომლები იმყოფებიან ჩაკეტილია მექანიზაციისა და ტრანსპორტის სამსახურის კარი და იქ შესვლის საშუალება არავის აქვს. შეფასე ბურჯის მექანიზაციისა და ტრანსპორტის სამსახურში აღსრულების ბიურო გუშინშევი და გუშინშევი და აღსრულების ბიურო შეფასე ბურჯის კიდევ ერთ ობიექტში ორხევის სასაცყობე მეურნეობაში, რომელიც ამ დროისთვის დაკეტილია. შეფასე ბურჯის სამგორის ოფისიდან ავტოტრანსპორტი გუშინ გაიყვანეს ქართო ჯგუფის სიურდეული სამსახურის ხელმძღვანელმა ალაკახნიაურმა მომხდარს უკანონობა უწოდა. მისით მიწუხალ ღამით აღსრულების ეროვნული ბიუროს პატრულის თანამშრომლებმა და შავ ფორმაში ჩასმულმა პირებმა მიუხედავად გაწეული წინააღმდეგობისა ბურჯის ავტოფარეხიდან ყველა მიკროავტობუსი გაიყვანეს. მომისმინეთ, მოდით ახლა შევიდეთ საჯარო რეესტრის საიტზე და გაჩვენებთ, რომ ეს ტერიტორია არის ბურჯის საკუთრება. ესე იგი 7 წუთია, რაც გამოვიძახეთ პატრული და ვაცნობეთ, რომ გაჩაღობასაა გაკეთებული. უკაცრო, ეს რატო რა არის? ეს უნომრო მანქანა შემოვიდა. რატო? ეს რა ტერიტორია? ვისი მანქანა არის? ტერიტორია რატო? თუ შეიძლება ტერიტორია. უნელელა ნამიწევ და იმას მე გაქცევ მანქანა შემოვიდა ამ დაბის ქუჩაში, ხო? არა, მაინტერესებს შეიძლება დატოვოთ ტერიტორია რა. ერთი ძალიან უნომრო მანქანა დავაფიქსირე და ამ წუთას და მაინტერესებს ვისი მანქანა. მე კომენტარს ვერ გავაკეთე. და ამ ტერიტორიას. ტერიტორიას ვიცით. აი ეს შეიძლება უცხო მანქანა შემოვიდა უნორმალურ მანქანამდით. ასეთი მანქანის მოძრაობა აკრძალულია კანონით და თქვენ თუ შეიძლება გავბძანდით. მაინტერესებს ვისი მანქანაა? რატო არასრულია? ვისი მანქანა? უკაცრავად შეიძლება გავბძანდით გარეთ. გამო, გამო, სამი. უკაცრავად, თქვენ გითხრეს რომ გადაუაროთ ადამიანს. უკაცრავად, თქვენ გითხრეს რომ გადაუაროთ მანქანას. კამერა გასწორებით. გასაკეთებ ადამიანს უვლით. დინ მოგცათ განკარგულება რომ გადაუაროთ ხალხს. დინ მოგცათ განკარგულება რომ ხალხს დაეჯახოთ. ხელი გაწინა. დინ გატოტეხო ბიჭო. არ გიტოხავ. რა არის ეს აბა? გამიშვით ხელი გამიშვით. ჩააქრე და გადაუარეთ. დინ მოგცათ უკაცრავად, უკაცრავად დინ დაგავალოთ.